ისინი ეს აგროვებს და ეს იცის მასთან. ვიც არიან და ეს იქ იხმარება და რატომ იტყვის ისე, რომ ის საზოგადოებები? რაც ამოუღებ. ხო, რაც ამოუღებ. საზოგადოებრივი მაუწყებლიდან და ვაპროტესტებთ, ცხადია და ვეწინააღმდეგებით ქვეყანაში არსებულ ავტორიტარულ რეჟიმს, ქვეყნის კურსის ცვლილებას, მათ შორის ყოველდღიურად ჩვენ მოვემართებით შედარებით ხმაურიანი შეძახილებით, თუმცა დღეს რადგან წითელი პარასკევია, დუმარე მარშით მოვდივართ, მაგრამ სიმბოლურად გვინდა რომ წავიკითხოთ პოლიტპატიმრების სახელები და ამით გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი ტერიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ვალერი თეთრაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება სერგეი კუხარჩუკს! თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი ქერაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ანზორ კვარაცხელიას! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი მინდაძეს! თავისუფლება! თავისუფლება დავით ლომიძეს! თავისუფლება! თავისუფლება თემურ ძასოხაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება საბა ჯიქიას! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი კუჭუაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება დავით კოლდარს! თავისუფლება! თავისუფლება ფრიდონ ბუბუტეიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი მეღვინეთუხუცესს! თავისუფლება! თავისუფლება ანდრეი რაუტბერგს! თავისუფლება! თავისუფლება ვაჟა დურგლიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება მზია ამაღლობელს! თავისუფლება! თავისუფლება ვეფხია კასრაძეს! თავისუფლება! თავისუფლება ვასილ კაძელაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ზვიად ცეცლაძეს! თავისუფლება! თავისუფლება ნიკოლოზ ჯავახიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება თორნიკე გოშაძეს! თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი მიმინოშვილს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი გიორგაძეს! თავისუფლება! თავისუფლება ინსაფ ალიევს! თავისუფლება! თავისუფლება ანდრო ჭიჭინაძეს! თავისუფლება! თავისუფლება ონისე ცხადაძეს! თავისუფლება! თავისუფლება გურამ მირცხულავას! თავისუფლება! თავისუფლება ლუკა ჯაბუას! თავისუფლება! თავისუფლება ჯანო არჩაიას! თავისუფლება! თავისუფლება რუსლან სივაკოვს! თავისუფლება! თავისუფლება რევაზ კიკნაძეს! თავისუფლება! თავისუფლება თემურ ქათამაძეს! თავისუფლება! თავისუფლება საბა სხვიტარიძეს! თავისუფლება! თავისუფლება გურამ ხუტაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება დანიელ მუმლაძეს! თავისუფლება! თავისუფლება არჩილ მუსელიანს! თავისუფლება! თავისუფლება ლაშა ჩხაიძეს! თავისუფლება! თავისუფლება დავით ხომერიქს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი ახობაძეს! თავისუფლება! თავისუფლება ნიკოლოზ კაციას! თავისუფლება! თავისუფლება ანტონ ჩეჩინს! თავისუფლება! თავისუფლება თედო აბრამოვს! თავისუფლება! თავისუფლება ანრი კაკაბაძეს! თავისუფლება! თავისუფლება მათე დევიძეს! თავისუფლება! თავისუფლება ანატოლი გიგაურს! თავისუფლება! თავისუფლება ომარ ოკრიბელაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი ოკმელაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება საბა მეფარიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება სინდისის პატიმრებს! თავისუფლება! გიორგი ჭიკვაიძე გაგვავიწყდა. თავისუფლება გიორგი ჭიკვაიძე! თავისუფლება! ცეცხლი ოლიგარქიას რამდენი პოლიტპატიმარი რო ყავს და სინდისის პატიმარი. წითელი პარასკევია დღეს წითელი. აჰა. არა, ეხლა ვერ პირვები. მე შენ არ გითხარი. მე გითხარი. არა, მე. Okay, this is the best I can. თქვენ საზავდებით ხარ? არა, მაგის ეხლა არ გვაქვს. იქ უნდა მოეტანო, კაი. არა. აი თავიდან დაიწყო. აი შეგვიძლია აი არა ნუ ცოტა მეტი აი წინ შეგვიძლია დავდგეთ და მოვადგინოთ ხო? всё, აი მაგ შეგვიძლია. მოვტრიალდეთ? ბოდიში. მეგობრებო, მოგესალმებით. ჩვენ ტრადიციულად მოვდივართ საზოგადოებრივი მაუწყებლიდან და ცხადია ყველანი ერთად ვაპროტესტებთ ამ რეპრესიულ, პოლიციურ, ავტორიტარულ რეჟიმს, რომელმაც პრინციპში ქვეყნის კურსი რო შეიცვალა, ეს ცხადია ვნახეთ და ეხა უკვე პირდაპირ ცდილობენ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმების ესე გაფორმებასაც, მაგრამ ჩვენთვის ცხადია პირველი ამოსავალი წერტილი არის პოლიტპატიმრები, პოლიტპატიმრების გათავისუფლება. დღეს მდუმარე მარში გვქონდა, მაგრამ სიმბოლურად გვინდა რომ წავიკითხოთ მათი სახელები და გვარები, ის რაც ჩვენ ყველას გვაერთიანებს, ეს არის მათი თავისუფლება პირველ რიგში. ამიტომ სიმბოლურად წავიკითხავთ მათ სახელებს და გვარებს და მერე ისევ, ასე ვთქვათ, გავაგრძელებთ ჩვენს პროტესტს და წინააღმდეგობას ისევ ჩუმად, ანუ დღეს არ გვექნება ისეთი ხმაურიანი შეძახილები. ხო, წითელი პარასოლებია. თავისუფლება რეჟიმის ტყვეებს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი ტერიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ვალერი თეთრაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება სერგეი კუხარჩუკს! თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი ქერაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ანზორ კვარაცხელიას! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი მინდაძეს! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი ჩიკვაიძეს! თავისუფლება! თავისუფლება დავით ლომიძეს! თავისუფლება! თავისუფლება თემურ ძასოხაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება საბა ჯიქიას! თავისუფლება! თავისუფლება გიორგი კუჭუაშვილს! თავისუფლება! თავისუფლება დავით კოლდარს! თავისუფლება! თავისუფლება ფრიდონ ბუბუტეიშვილს! თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი მეღვინეთუხუცესს! თავისუფლება! თავისუფლება ანდრეი რაუტბერგს! თავისუფლება! თავისუფლება. თავისუფლება ვაჟა დურგლიშვილს. თავისუფლება! თავისუფლება მზია ამაღლობელს. თავისუფლება! თავისუფლება ვეფხია კასრაძეს. თავისუფლება! თავისუფლება ვასილ კაძელაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება ზვიად ცეცხლაძეს. თავისუფლება! თავისუფლება ნიკოლოზ ჯავახიშვილს. თავისუფლება! თავისუფლება თორნიკე გოშაძეს. თავისუფლება! თავისუფლება ირაკლი მიმინოშვილს. თავისუფლება! თავისუფლება გიორგი გიორგაძეს. თავისუფლება! თავისუფლება ინსაფ ალიევს. თავისუფლება! თავისუფლება ანდრო ჭიჭინაძეს. თავისუფლება! თავისუფლება ონისე ცხადაძეს. თავისუფლება! თავისუფლება გურამ მირცხულავას. თავისუფლება! თავისუფლება ლუკა ჯაბუას. თავისუფლება! თავისუფლება ჯანო არჩაიას. თავისუფლება! თავისუფლება რუსლან სივაკოვს. თავისუფლება! თავისუფლება რევაზ კიკნაძეს. თავისუფლება! თავისუფლება თემურ ქათამაძეს. თავისუფლება! თავისუფლება საბას ხვიტარიძეს. თავისუფლება! თავისუფლება გურამ ხუტაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება დანიელ მუმლაძეს. თავისუფლება! თავისუფლება არჩილ მუსელიანს. თავისუფლება! თავისუფლება ლაშა ჩხაიძეს. თავისუფლება! თავისუფლება დავით ხომერიკს. თავისუფლება! თავისუფლება ლაშა ვაი გიორგი ახობაძეს. თავისუფლება! თავისუფლება ნიკოლოზ კაციას. თავისუფლება! თავისუფლება ანტონ ჩეჩინს. თავისუფლება! თავისუფლება თედო აბრამოვს. თავისუფლება! თავისუფლება ანრი კაკაბაძეს. თავისუფლება! თავისუფლება მათე დევიძეს. თავისუფლება! თავისუფლება ანატოლი გიგაურს. თავისუფლება! თავისუფლება ომარ ოკრიბელაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება გიორგი ოკმელაშვილს. თავისუფლება! თავისუფლება საბა მეფარიშვილს. თავისუფლება! თავისუფლება სინდისის პატიმრებს. თავისუფლება! გამარჯობა, როგორ ხარ? რა ვიცი, სათვალეში ვერ გიცალით უძეხო. წასული იყავით ხო?